ეს კვირის რეპორტაჟია, რომელსაც სტუდია GNS-იდან ნანა ლეჟავა წარმოგიდგენთ საღამოშვიდობისა. Რამდენიმე დღის წინ ჩვენთვის ერთი უცნაური ფაქტის შესახებ გახდა ცნობილი. გლდანის ტყეში სასჯელახსრულების დაწესებულებასთან ახლოს ნაგავსაყრელი ვიპოვეთ, სადაც სხვადასხვა კონფესიათა რელიგიური ატრიბუტიკაა გადაყრილი. Გაჩნდა ვერსია, რომ ეს წლების განმავლობაში სასჯელახსრულების სხვადასხვა დაწესებულებაში დაგროვილი პატიმართა პირადი საკუთრებაა. Მაგრამ ეს მხოლოდ ვერსიაა, საბოლოო პასუხი სამართალდამცველებმა უნდა თქვან. Anonymous Zari telephone ორი დღის წინ შემოვიდა. Უცნობი მამაკაცი სავარაუდოდ სამარშრუტო ტაქსის მძღოლი, რომელიც სოფელ გლდანის მიმართულებით შემოვლით ეგზით ხშირად უნდა მგზავრობდეს, ჟურნალისტებს კითხავს გლდანის ტყეში მის მიერ მითითებული ტერიტორია დავათვალიეროთ. Გვეუბნება, რომ უცნაური ნაგავსაყრელი იქ საკუთარი თვალით ნახა. Მინიშნებულ ადგილზე მეორე დღესვე გავდივართ. Როგორც კი გლდანის სასჯელახსრულების მერვე დაწესებულებას გაცდებით, ტრასიდან მარცხნივ ტყეში უნდა გადაუხვიოთ. Ასეთი იყო უცნობი მამაკაცის მითითება. Უცნაური სურათიც დაახლოებით 150 მეტრში გამოჩნდა. Ხელოვნური ნაგავსაყრელი, სადაც ეს ნივთები პურის ფქვილის ტომრებით მიიტანეს და დაყარეს. Ნაწილი ტომრებიდან გადმოყრილია და დამტროული, ზოგიც განადგურებული. Გლდანის ტყეში ნაგვად ქცეული სხვადასხვა კონფესიათა სიწმინდეები დაგვხვდა. Ქართული და რუსული მართლმადიდებლური, ასევე კათოლიკური ხატები, დიდი და პატარა ჯვრები, იკუმენური ლიტერატურა, ახალი აღთქმა და ბიბლია, ფსალმუნები, იყო იეღოვას მოწმეთა რამდენიმე წიგნიც, პატრიარქის საშობაო და სააღდგომო მისალოცები. Anonymma იმაზეც მიგვანიშნა, რომ ეს სიწმინდეები წლების განმავლობაში სასჯელახსრულების დაწესებულებაში გროვდებოდა. Პატიმართა კუთვნილი და ხშირ შემთხვევაში ხელნაკეთი ნივთები კი რამდენიმე დღის წინ გლდანის მერვე დაწესებულებიდან გამოიტანეს და გადაყარეს. Ეს კათოლიკურია, მაგრამ კათოლიკური დასაყრელად როგორ უნდა შეიძლება ადამიანი. ნაგავზე გადაყრილი ნივთების დათვალიერება არქიმანდრიტ პიმეს უთხოვეთ. ისიც გვიდასტურებს, რომ აქ ერთადაა თავმოყრილი სხვადასხვა კონფესიათა სიწმინდეები და ამბობს, რომ მსგავს ნივთებს მართლაც პატიმრები აკეთებენ. ძალიან ბევრი ჯვარია დაუშვათ, ისეთი როგორიც დაუშვათ სხვა ციხეებში შემხვედრია და პატიმრები აკეთებენ ხოლმე და ასეთი ფორმაში ძირითადად ციხეებში აკეთებენ ხოლმე და ხდება ესე. კანონიკას არიცავენ დაუშვათ, ზოგიერთები არიც ისეთაც არის, მაგრამ აკეთებს რა სიყვარული. Სად მოგროვდა ესეთი ნივთები ერთად ამდენი ნივთი? ესე იგი საწმუნოებრივი ხო, ამდენი ჯვარი, ამდენი ხატი ერთად სად უნდა ყოფილიყო, რომ მე არ ვიცი ვინაგრებდა ამას უბრალოდ, მე ამას ვერ ვიტყვი ვერაფერს რა. Ერთადერთი რასაც ვიტყვი ის არის, რომ ეს არის ძალიან დიდი შეცდომა ვიღაცის მიერ დაშვებული სამწუხარო და ვანდალიზმია. ჩვენი შემდეგი ნაბიჯი ასეთია. ვრეკავთ 022-ზე და პატრულს ვიძახებთ. პატრულის თანამშრომლებს რამდენიმე წუთში გამომძიებლებიც მოყვნენ. ანუ ეს არის რა ვანდალიზმია? ანუ მაგას ეხლაც იმას ვერ ვიტყვით ვერანაირად. ნაპოვნია არის დაჭრობა. Რამდენიმე სავალდებულო პროცედურის შემდეგ ჩვენ გლდანის ტყეს არქიმანდრიტთან ერთად ვტოვებთ. სამართალდამცველები კი ადგილზე რჩებიან. ჩვენი კანონმდებლობით გამოძიება შეიძლება დაიწყოს, მაგრამ უსასრულოდ გაგრძელდეს. აი ეს მაგალითად არის ციხეში გაკეთებული ინკრუსტაცია ხეზე წვის ტექნიკით. აი ეს დეპუტატი დიმიტრი ლორთქიფანიძე ფიქრობს, რომ ამ საქმის ცხელკვალზე გახსნა პოლიცია სავარაუდოდ არ უნდა გაუჭირდეს, რადგან ტომრებში საკმაოდ ბევრი ნივთკიცებაა. ზოგიერთ ხელნაკეთ ჯვარს უკან წარწერა აქვს და მითითებულია გვარი და სახელი. როგორ მოხვდა თქვათ ერთად მართლმადებლური, კათოლიკური, სომხური, გრიგორიანული და სხვადასხვა კიდევ სხვა კონფესიების რელიგიური ატრიბუტიკა ყველა ერთად? ესე იგი შეგვილია ვივარაუდოთ, რომ ეს ყველაფერი გამოტანილია ისეთი ადგილიდან, სადაც სხვადასხვა აღმსარებლობის ადამიანებს ერთად უწევთ ყოფნა ან მუშაობა ან ჯდომა ან წოლა, ვთქვათ, ხო? და გამომდინარე იქიდან, რომ ამ ადგილიდან გლდანის ნომერ მერვე დაწესებულებამდე, საგამოძიებო იზოლატორამდე რჩება სულ რაღაც ალბათ 1 კილომეტრი, მე ვფიქრობ, რომ გამოძიება უნდა დაიწყოს დროულად და ვფიქრობ, რომ ცხელკვალზე უნდა გაიხსნას დანაშაული, იმიტომ რომ აქ არის ძალიან ბევრი ნივთკიცება,
აქ შეიძლება იქნეს გამოკითხული ძალიან ბევრი პირი და ადვილად იქნეს დადგენილი თუ როდის რა ვითარებაში რა მიზეზით არის განხორციელებული ეს ვანდალური აქტი, რომელიც არის პირდაპირი შელახვა ადამიანის კონსტიტუციური უფლებისა, მეტიც ეს არის ანტითეისტური გამოვლინება, ყოველ შობას, ყოველ აღდგომას, ყოველ დიდ საუფლო დღესასწაულზე საპატრიარქოდან უსასყიდლოდ მიემართება ხოლმე საჯილასრულებით დაწესებულებებში სხვადასხვა რელიგიური მართლმადებლური ლიტერატურა, მოსალოცები, მათ შორის პატრიარქის საშობაო ეპისტოლეები, სააღდგომო ეპისტოლეები და მე აქ ზუსტად ამას ვხედავ, რომ რამოდენიმე კადრში დაფიქსირდა თლიანი დასტა, გაუხსნელი პრაქტიკულად. არა დარეგებული და მერე შეკრებილი, არა გაუხსნელი, იმიტომ რომ წყობრათა წყვია 2-3 დასტა ერთად. ამას ვერ გააკეთებ და უბრალოდ რიგითი თანამშრომელი ვთქვათ. თუ კი დაუშვებთ, რომ ეს არის პენიტენციალური სისტემიდან, რა თქმა უნდა, დასკვნებისგან თავი უნდა შევიკავოთ ჯერჯერობით, მაგრამ ძალიან დიდი ალბათობა იმისა და ვარაუდი იმისა, რომ ეს არის სწორედ ციხიდან გამოტანილი. როგორც ჩანს, იმ ადგილას, საიდანაც ეს ნივთებია გამოტანილი, სხვადასხვა აღმსარებლობის რელიგიური ატრიბუტიკა წლების განმავლობაში გროვდებოდა. ამაზე ხატებზე და ჯვრებზე გაკეთებული წარწერები და ზოგ შემთხვევაში 2003 წლით დათარიღებული პატრიარქის მისალოცები მიუთითებს. შესაძლოა რამდენიმე მუხლით მოხდეს საქმის მსვლელობა. პირველ რიგში ეს არის ვანდალიზმი, რომლის ნიშნები გარკვეულწილად შეინიშნება ამ კადრებში და მე ვფიქრობ, სწორედ ამ მიმართულებით უნდა წარიმართოს გამოძიება. გარდა ამისა, ასევე შესაძლებელია, რომ მოხდეს დადგენა იმის არის თუ არა, აქვს თუ არა ადგილი რაიმე რელიგიური ნიშნით, თუნდაც რელიგიური შუღლის გაღვივება საქართველოში, ამით ხომ არ უწყობს ინახ, ანუ რაღაცა მაქსიმალურად უნდა გამოირიცხოს ეს მომენტი, რომ არ მოხდეს ფაქტიურად ამის დადასტურება და საქართველოს აქვს ამის ვალდებულება, რომ დაუყოვნებლივ მოხდეს, მით უმეტეს როდესაც აქ საუბარია რამდენიმე რელიგიურ ჯგუფს ვარაუდი ექნება, რომ სწორედ შეიძლება ეს ნივთები იყოს პატიმართა კუთვნილება. საუბარია ბაჩო ახალა ეს პერიოდზე, როდესაც ხდებოდა პატიმრებს ზეწოლა პირადი ნივთების, იგივე ბიბლიის ან ხატების ჩამოთვლა და ასე შემდეგ. ანუ ეს პერიოდი ხასიათდებოდა სწორედ პატიმართა მიმართ საკმაოდ კაცრი და შეიძლება ითქვას, რომ რაღაც ძალადობის ფაქტორსაც ჰქონდა ადგილი და ეს დადასტურებული არის არერთი ორგანიზაციის მხრიდან. ინფორმაციის გადამოწმება ჩვენ საშჯელ აღსრულების, პრობაციისა და იურიდიული დახმარების საკითხთა სამინისტროში ვცადეთ. პრესამსახურმა გლდანის დაწესებულების ხელმძღვანელობასთან გასაუბრებაზე უარი გვითხრა და ფაქტი კატეგორიულად უარყო. არა, ეს მათი პირადი საკუთრებაა, თქვი ტოვებენ და თვლიან ის პატრონები რო სადაფაქტო ქადაღები, მაგრამ არავის შემთხვევაში ხო ჯვარი და ხატები ეს როგორ გადაიწერ მათი პირადი საკუთრება. ჩუქნიან იქვე ალბათ თანამეცაკნეებს, ალბათ გეგაცურებს, რომ არ არის სწორი ინფორმაცია. მოკლევა დაწყებულია. აღიძრა თუ არა სისხლის სამართლის საქმე და რა მუხლით, ჯერჯერობით უცნობია. თუმცა ვანო მერაბიშვილის უწყებას, რომელიც რამდენიმე მოწყობილი თუ არ შემდგარი ტერაქტის გახსნით იწონებს თავს, ამ ფაქტის გამოძიება არ უნდა გაუჭირდეს.